მოგესალმებით მეგობრებო, მე ლადო ნაზუშვილი ვარ, ეს ჩემი არხია და დღეს ვისაუბრებთ ავსტრალიის ივენტზე UFC 325 მთავარი ბრძოლით. ალექსანდრ ვოლკანოვსკი, დიეგო ლოპესი, შეგახსენებთ, ეს არის მეორე შეხვედრა. მათ შორის პირველი შეხვედრაც იყო სატიტულო და იქ, როგორც გახსოვთ, ალბათ ალექსანდრ ვოლკანოვსკი გახდა ჩემპიონი. შეგახსენებთ, მაშინ იყო ბრძოლა ვაკანტურ ქამარზე, ვაკანტური კი ქამარი იყო, იმიტომ რომ ილია თოფურიამ, რომელიც იყო ამ დივიზიონის, ანუ ქვემსუბუქი ზონის დივიზიონის ჩემპიონი, გადაწყვიტა ზედაწუნაში ასვლა მსუბუქში და შესაბამისად ეს ქამარი ქვემსუბუქის ზონის გახდა ვაკანტური, რომელსაც ბუნებრივია დაეუფლა ალექსანდრ ვოლკანოვსკი, მას შემდეგ რაც დაამარცხა დიეგო ლოპესი. სანამ ამ ბრძოლაზე ვისაუბრეთ და ალბათ დამეთანხმებით ყველაზე საინტერესო ბრძოლა მართლაც ეს არის, გადავავლებთ თვალს მთლიანად ქარდს. სანამ ამას დავიწყებ, მინდა შეახსენოთ, რომ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ხართ ხშირი მაყურებელი და გაქვთ სულ არ გამოგჩით ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ ეს არხი. ხოლო ეს კონკრეტული ვიდეო თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მოიწონოთ კიდევაც, ასე ვთქვათ, დაალაიქოთ. საინტერესო რა არის ამ ივენტზე. ძალიან იშვიათია, როცა ივენტზე ამდენ ბრძოლაში არ მყავდეს, ასე ვთქვათ, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში აშკარა ფავორიტი. მართალი გითხრათ, ძალიან დაბნეული ვარ ამ ივენტზე. რა თქმა უნდა, ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ძალიან ბევრი ახალწვეული არ გულისხმობ აუცილებლად დებიუტანტს. ისეთი მებრძოლები, რომლებიც ახლახან გამოჩნდნენ UFC-ში, არ აქვს ბევრი ბრძოლა ჩატარებული და ბუნებრივია ისე კარგად მათ არ ვიცნობ, თავარი მიზეზი ეს არის. და თუმცა პრინციპში მეორე ხრივ ამიტომაც არის განსაკუთრებით საინტერესო ეს კარდი, ვინაიდან ბევრი ჩვენთვის უცხო მებრძოლი შეიძლება ვნახოთ. შეგახსენებთ, რომ ნაადრევ პრელიმებზე, რომლებსაც სამწუხაროდ ჩვენ, ანუ სეტადა სპორტი არ ვაჩვენებთ, 4 ბრძოლა, ჯერჯერობით დღევანდელი სურათიდან გამომდინარე, რაც დღეს დევს, ასე ვთქვათ, როგორც კარდის განაწილება დღეს არის UFC-ის საიტზე. 4 ბრძოლა გვაქვს ნაადრევ პრელიმებზე და 3 აქედან არის ეგრეთ წოდებული Road to UFC-ის ფინალები. შეახსენეთ, ეს ახალი წამოწმება, არც ახალი, 1-2 წელია, სწორად მახსოვს, რაც დაიწყო UFC-ს სხვა რეგიონებში, აკეთებენ ეგრეთ წოდებული play-off-ის სტილის ტურნირს, სადაც გამარჯვებული და პრინციპში ფინალისტიც ძირითადად ფინალისტი გამარჯვებული ოფიციალურად იღებს კონტრაქტს, UFC-ის კონტრაქტს. დაახლოებით ანალოგიური ის არის, თავის მნიშვნელობით ანალოგიური ტურნირია, როგორც არის დანავეთის კონტენდერები, ან დავუშვათ Ultimate Fighter-ის შოუ. როგორც ისე აქ არის ხოლმე 3 ეტაპიანი ეს პლეი-ოფები, მეოთხედფინალი, ნახევარფინალი და ფინალი. ზეგინდელ ქარტში სწორედ 3 ასეთი ფინალი იქნება სუპერსუბუქში, ქვემსუბუქში და ქვემსუბუქში, სუპერსუბუქში და მსუბუქ ზონაში. კი ბატონო. ხო, ამ ბრძოლებზე რა თქმა უნდა არ ვისაუბრებ, იმიტომ ეს ძალიან უცნაური ჩვენთვის უცხო მებრძოლები არიან ყველანი. აზიის რეგიონში ჩატარდა ეს ტურნირი, თუმცა აზიის რეგიონში ასევე გამოდის ავსტრალიაც, ზოგადად სხვა შორის არ მარტო MMA-ში, როგორც ძალიან ბევრი სპორტის სახეობაში, მაგალითად იგივე ფეხბურთშიც, გარკვეული ზრდამას რომელიღაც წლის შემდეგ მათ მოითხოვეს იქიდან გამოდიან, რომ ოკეანიის რეგიონში სადაც ადრე გამოდიოდნენ, ძალიან სუსტი კონკურენცია იყო და სხვა გუნდები იყვნენ, არაკონკურენტები კი გადიოდა იქიდან ავსტრალია, მაგრამ ვერ ვითარდებოდა. მათ მოითხოვეს, რომ აზიის შესაძლებელი ეტაპზე და საერთოდ აზიის ჩემპიონატში მიიღოთ მონაწილეობა და პრინციპში არა მარტო ეს, ამას მოყვა სხვა შორის იგივე კალაბურში და ბევრ სხვა სპორტში. და მათ შორის დაახლოებით ასეთი არჩევანი გააკეთეს, როგორც ხედავთ MMA-შიც და Road to UFC-ის აზიის, ასე ვთქვათ, აზიის Road to UFC-ის გათამაშებაში მიიღეს მონაწილეობა ავსტრალიელებმა მებრძოლებმაც და სხვა შორის 3-ვე ამ ფინალში ავსტრალიელი მებრძოლი მონაწილეობს. ერთში ავსტრალია ხდება ჩინელს, მეორეში გედოთ სუპერსუბუქ ზონაში, ქვემსუბუქ ზონაში ავსტრალიელი მებრძოლი ხდება იაპონელს, ხოლო მსუბუქ ზონაში ავსტრალიელი მებრძოლი ხდება სამხრეთ კორეელს. აი ეს საინტერესო წყვილები დაგვიჟდა ერლი პრელიმზე, თუმცა ჩვენ ვერ ვნახავთ, მაგრამ გავიგებთ აუცილებლად შედეგს. პრელიმ ქარდზე, ჩვეულებრივ წინასწარ ქარდზე, ასევე არის საინტერესო ბრძოლები, ძირითადად რა თქმა უნდა აქ
ყველა წელშია პრინციპში ავსტრალიელი მებრძოლი პრელიმზე ყველა ძირითადად არა ყველა წელშია 4 ბრძოლა გვაქვს პრელიმგაზე 4-ვეში წითელ კუთხეში იქნება ავსტრალიელი მებრძოლი აქედან განსაკუთრებით დაგვიჩნევთ რა თქმა უნდა ჯუნიორ ტაფა რომელიც ბილი ელეკანას შეხვდება აქ ფავორიტი სხვადასხვა არის ელეკანა ზოგადად აქაც მე მიჭის ფავორიტის დასახელება ნუ ტაფას ბრძოლებში საერთოდ ძალიან ძნელია ფავორიტი თქვა თუნდაც თუ ძალიან მაღალი დონის მეტოქეს ხდება როგორც ეს ანდერდოგია ხოლმე ტაფა მაგრამ თუ ასე თუ ისე მეტაკლებად საშუალო დონის მებრძოლს ხდება ან ისეც რომელიც არ ვიცით როგორია იქაც რთულია იმიტომ რომ ტაფას შეუძლია ძალიან მაგრამ მოიგოს ბრძოლა მაგრამ ასევე შეუძლია ძალიან მაგრამ წააგოს თან დაახლოებით დონის მეტოქეებთან კიდე არის სემ როლსტონი ხდება კოდი ბრონდეიჯს ჯეიკობ მალკუნი ხდება ტორეს ფინის აი მე განსაკუთრებით ეს ბრძოლა მაინტერესებს მართლა გითხრა ტორეს ფინი ეს სპეციფიური გარეგნობის რა აღნაგობის უფრო მებრძოლია შეგახსენებთ საშუალო წონის ბრძოლა და ტორეს ფინი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მებრძოლია შეიძლება ითქვას ისტორიაშიც კი ერთ-ერთი ყველაზე დაბალი კონფრენციაში მარგავრისგან და არის ყველაზე დაბალი თქო 1.70 სანტიმეტრია დაახლოებით ტორეს ფინი და შეგახსენებთ ის არის საშუალო წონასთან თან სხვადასხვა არ არის ის წონით ის საკმაოდ ბევრს იკლებს თორე რო არ დაიკლოს საშუალო კი არა ბევრად მაღალი წონასთანია ძალიან ფაქტურულია რაღაცა ჩაფსკვნილი ბიჭია სპეციფიური სტილიც აქვს აქედან გამომდინარე თუმცა მეტოქეც ძალიან გამოცდილი ყავს და პრინციპში ფული აქვს იცას მეტყველო საკმაოდ ახლო ბრძოლას ველოდები ახლო ბრძოლას გულისხმობს ეს არ ნიშნავს რომ აქ ფინიში არ იქნება შეიძლება იყოს ფინიში და სხვა დიდი შანსი იყოს ფინიში უბრალოდ საკმაოდ ისეთი მეტოქე აქვს კონკურენტული ძალიან გამოცდილი ჯაიკობ მალკუნი და ნახოთ რას გაართმევს თუ არა ტორეს ფინი მე ვფიქრობ მაინც ვიტყვი ხა დიდად არ გამოვირჩევი შეიძლება არ ვარ დაკპიდით ბევრ ბრძოლაში კონკრეტული ის არ ამყავს ფავორიტი მაგრამ აქ გონია რომ მალკუნის გამოცდილება შეიძლება იყოს გადამწყვეტიც ბაჟის ბუკმეკერების ოდნავ ფავორიტს და სწორედ ავსტრალიელს ასახელებენ პრინციპში მოდი არ ვისაუბრებ მეც პრელიმ ქარდზე იმიტომ რომ დიდაც არც მაქვს სათქმელი გადავიდეთ პირდაპირ მთავარ ქარდზე ну სანამ გადავალთ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო თუ აქამდე შერჩით და უყურებთ კიდევ ვიდეოს მაშასე მთავარი ქარდი და როგორც გითხარით მთავარ ქარდში საკმაოდ ისე ვარ რთულია აარჩიო პრინციპში ხუთივე ბრძოლაში ძალიან რთულია ძალიან გამიჭირდება დავასახო ფავორიტს თუმცა შევეცდები ასე თუ ისე რაღაცა წავიკითხო და წარმოსახვაში როგორ ხედავ ბრძოლებს ჩემი მოსაზრება მოგივეთ ერთი რაც შემიძლია გითხრათ რომ ძალიან სანახაობრივი ბრძოლები იქნება ჩემი აზრით ხუთივე ბრძოლა არის ძალიან საინტერესო და ნუ უმეტესობა ამ ხუთიდან ვფიქრობ ძალიან სანახაობრივი და თავისთავადია მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ მათგანში ყოველ შემთხვევაში სამში ჩემი აზრით გარანტირებულად ვადამდელი სამი ბრძოლა გარანტირებულად ვადამდე დასრულდება ჩემი აზრით მაგაზე დავიწყოთ პირველი ბრძოლა ანუ მთავარ ქარდს გახსნის ქვილან სალკილდისა და ჯეიმი მალარკის შორის დაპირისპირება აქ ორივე მებრძოლი ავსტრალიელია როგორც ხედავთ ну უზარმაზარი ფავორიტია სალკილდი და პრინციპში ძალიან დიდი ფავორიტია ხა მე ამათი ცოტა მე სტანდარტულად როგორც ჩვენებურად როგორც წერენ ფსონებს ისე უფრო მესმის ხოლმე სიმართლე მაგრამ ხვდები რომ ძალიან დიდი ფავორიტია ქვილან სალკილდი გეტყვით როგორც UFC-ში რა სტილისაც წერენ ხოლმე გეტყვით იმ ციფრებს -1200-ია სალკილდი +700-ია ჯემი მალარკი ხო ნუ არ ვიცი შეიძლება გებევროთ ეს მაგრამ მეც ძალიან დიდ ფავორიტად მივაჩნია აქ სალკილდი საერთოდ ვფიქრობ რომ ჯემი მალარკის ასე ვთქვათ ყველა ელოდება რომ გაივლის ძალიან ეფექტურად ჯემი მალარკის მით უმეტეს ჯემი მალარკი ძალიან ისეთი მებრძოლია ისეთ მას უშიშარი მებრძოლია შედის გაცვლებში შედის ნებისმიერთან ლომი რო დაუყენო ხახაში შეუვარდება პირდაპირ და ნუ ბუნებრივია ასეთები ძალიან ცუდად დამთავრებენ მაგრამ ეფექტურად ასე ვთქვათ მაყურებლისთვის და ვფიქრობ და საკმაოდ დიდი შანსია რომ ქვილან სალკილდმა
ბატამდე დააფინიშოს ჯეიმი მალარკი. თუმცა მოდი ისიც ვთქვათ, რომ გამოცდილება უზარმაზარი აქვს ჯეიმი მალარკის 2019 წლიდან ის UFC-ში ძალიან ბევრი ბრძოლა აქვს ჩატარებული. ვერ ვიტყვით რომ უმაღლეს დონეზე, მაგრამ ნუ ყოველთვის გამოცდილება, ასე რომ ვფიქრობ სალკილი მაინც უნდა იყოს ყურადღებით და მინიმუმ ამ ბრძოლას მიუდგეს სერიოზულად და იმ განწყობით არ მიუდგეს რომ აი შემოგიგდეს ლუკმა და უნდა შევხლაპო. თუმცა ვფიქრობ ნამდვილად ძალუც სალკილს რომ გადასანსლოს ჯეიმი მალარკი. ხო, ნუ ამ ბრძოლაში ნამდვილად ყავდა ფავორიტი და ყავს და გითხარით კიდევაც აი დანარჩენ აი მომდევნო ბრძოლაში ძალიან მიჭირს თქვა ვინ მოიგებს თუმცა ერთს გეტყვით მაინც რომ ისი არ დაგტოვოთ ასე ვთქვათ რომ აი გარანტირებულად ვადამდე დასრულდება ეს ბრძოლა აი გარანტირებულად აი წინა ბრძოლაში ხო დიდი შანსია ვადამდელის თქო მაგრამ აქ შანსი არ არის აქ გარანტირებულად ფიქრობსაც არ დავამატებ გარანტირ ეს ბრძოლა არ მივა გადაწყვეტილებამდე ეს არის ტაიტო ივასა ალისონ ტეიშეირა აი ვინ მოიგებს ძალიან რთული საქმეა იმიტომ რომ ორივე მებრძოლს მოგლე არც ერთი მათგანი არ გამოირჩევა რაღაც განსაკუთრებული ესე ტექნიკით განსაკუთრებით არ გამოირჩევა დაცვით და განსაკუთრებით უნდა ვთქვა რომ ალისონ ტეიშეირა ეს არის უბრალოდ ძალიან მაღალი 2 მეტრი და 3 სანტიმეტრზე მაღალია წარმოგიდგენთ ეს ბრაზილიელი და ტექნიკაზე ზედმეტია საუბარი მუშტებით მიდის წინ ნუ ცდილობს რა თქმა უნდა გამოიყენოს წვამში უპირატესობა და ნუ პრინციპში ძირითადად გამოსდის ხოლმე ისი რეკორდი ახლა ვეგეტყვით საკმაოდ სამბიჭავი რეკორდი 8-ზე თუ სწორად მახსოვს და თან ის ერთი საგო თავის ბოლო ბრძოლაში როდესაც დამარცხდა მეგონი ბლეკ ბისთან ნახოთ თუ სწორად მახსოვს კი სწორად მახსოვს ბლეკ ბისთან ანუ დერეკ ლუისთან ანუ პირველ რაუნდში 35 წამზე და საინტერესო რა არის ნახეთ 8-1-ზე ხო აქვს მოგებაწაგებები თალისონ ტეიშეირას და 9 ბრძოლა ანუ 9 ბრძოლა ხო სულ 8 მოიგო და ერთი თავის ბოლო ბრძოლაში წააგო 9 ბრძოლა დასრულდა პირველ რაუნდში და აქედან 5 ბრძოლა დასრულდა წუთზე ნაკლებ დროში ნუ ერთი რომელიც წააგო და ნუ 4ჯერ წუთზე ნაკლებ დროში მოიგო თორემ საინტერესო ის არის რომ ბოლო ბრძოლაში ხო დერეკ ლუისთან დამარცხდა 35 წამზე და ბოლოს წინა ბრძოლაში ჯასტინ ტაფა დაამარცხა 35 წამზე. ანუ ზუსტად 35 წამზე ბოლო ბრძოლაში დამარცხდა, ბოლოს წინაში კი გაიმარჯვა. ხო, ნუ ჯასტინ ტაფა მახსენე და როგორც ხედავთ, აქვს თალისონ ტეიშეირას გამოცდილება ავსტრალიელი ბრძოლების წინააღმდეგ ბრძოლისა და ნახოთ რა ელოდება. ტაიტო ივასას შეძლებს თავისი თანამემამულისთვის, ასე ვთქვათ, რევანშის აღებას და ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ შურისძიებას თუ თალისონ ტეიშეირა ასე ვთქვათ ჩამოყალიბდება ავსტრალიელების ასე ვთქვათ მუსრელად. ოღონდ ისიც შეიძლება და ისიც ძალიან მიჭირს იმიტომ რომ აქ რთულია რა აქ მეცაც გეტყვით თუ რომელიმეს აირჩევთ პირდაპირ გეტყვით ვინც მოიგებთ ილოცავთ წინასწარ ვინც მოიგებთ მაგრამ უბრალოდ გაარტყით იმიტომ რომ თავისუფლად შეიძლება პირიქით მომხდარიყო როგორც არ უნდა დასრულდეს ის ბრძოლა წინასწარ თავისუფლად შეიძლება პირიქით მომხდარიყო. ხო, ნუ თავარი ის არის რომ ერთი რაც გარანტირებულად ვიცით ის რომ ბრძოლა არ მივა გადაწყვეტილებამდე და ნუ ძალიან დიდი შანსია პირველი რაუნდშივე დასრულდეს ყველაფერი. შემდეგი ბრძოლა ბაქს უკვე რაფაელ ფიზიევსა და მაურიციო რუფის შორის აი ეს ბრძოლა კიდევ ძალიან საინტერესო სადაც ჩემთვის ყოველთვის ძალიან რთულია პროგნოზი გავაკეთე. ხო, ეს ბრძოლაც რა თქმა უნდა შეიძლება ვადამდე დასრულდეს, თუმცა წინა ბრძოლასაც გარანტირებულად აუცილებლად ვადამდე დასრულდება, ამას ვერ ვიტყვი. ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძირითადად ფიზიევის ბრძოლები, ფიზიევის სხვადასხვა აქ ცოტა განსხვავებული ორივე სტრაიკერია, რუფიც და ფიზიევიც, თუმცა განსხვავებული ფიზიევი კლასიკური, ასე ვთქვათ, აკადემიური სტრაიკერი, თავისი სკოლა როა გავლილი, ძალიან მაღალი დონის სხვადასხვა და პრინციპში ერთი შეხედვით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შეგვიძლია ბაქს უფლება ჩავთვალოთ ფავორიტად, იმიტომ რომ სტრაიკერს ხდება და ტექნიკის მხრივ ფიზიევი ჯობს ვფიქრობ რუფის, თუმცა რუფისაც აქვს თავის არგუმენტები, ვიდრე ძალიან კრეატიულია, ძალიან ასე ვთქვათ, არაპროგნოზირებადია, ძალიან ფეთქებადია და განსხვავება რუფისა და ფიზიევის შორის არის ის, რომ ფიზიევი ძელვადიან გეგმაზე გეგმით გადის ოქტაგონზე, აი რუფი კი რუფის ყოველთვის ეჭკარება და
ყოველთვის ცდილობს რომ მალე დაამთავროს, მოდი ჩავხედოთ რუფის შედეგი, კი ბატონო 12 გამარჯვებიდან 11 აქვს ნოკაუტი აქცენტულად ახლა. და წაგებებითაც ერთი ნოკაუტით, ერთი საბმიშენით, ნუ ბოლო ბრძოლაში გახსოვთ ბენუა სენდენიმ ისერი მოუგრიხა. და ეს არის ერთ-ერთი საბმიშენი მის ასე ვთქვათ რეკორდში. ანუ რუფიც ნახეთ, რუფი ანუ 14 ბრძოლიდან 13 დასრულდა ვადამდე. ანუ შესაბამისად ძალიან ისეთი აქცენტირებული ფინიშერია რუფი, განსხვავებით ფიზიევისგან. ფიზიევი დიდი ხანია როგორც წესი ნაკლებად როგორც წესი მისი ბრძოლები ამ ბოლო პერიოდში ყოველთვის მიდის გადაწყვეტილებამდე, ყოველთვის არა, უმეტესად და ამ მხრივ რთულია განსაზღვროთ როგორ წარიმართება, ვინ ვის მოახვევს თავს. მე ვფიქრობ, რომ რთული ბრძოლა ელის ფიზიევს, მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით შეიძლება ჩავთვალოთ მაინც ფავორიტად, იმიტომ რომ გამოცდილია, სტრაიკერია და რუფი არ ჭიდაობს. რუფი მხოლოდ ფეხზე იბრძვის, ანუ ფიზიევს რო იდეაში ალბათ ჯობია ეჭიდაო, ხო? რუფისგან ამას ალბათ ნაკლებად უნდა ველოდოთ. შესაბამისად აქ თითქოს ფიზიევის შანსები იზრდება, ის კი არა შეიძლება ფიზიევი თვითონ ეჭიდაოს, სხვათა შორის რუფის, იმიტომ რომ რუფი ძალიან გავს ფიზიევის ბოლო მეტოქეს ბოჰამონდეს, რომელსაც ფიზიევმა ჭიდაობაც აურიას, რომელთანაც ამან მოიტანა შედეგი მოიგო ის ფიზიევმა. თუმცა მეორე მხრივ მაურიციო რუფის დანახი აქ ალბათ ის ბრძოლა და რაღაცა ზოგი უნდა მიიღო. ყოველთვის ძალიან რთული ბრძოლა, რთული აქ ავარჯიოთ. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან რთულია. აი მომდევნო ბრძოლაში შეიძლება რთული არ იყოს ფავორიტის არჩევა, მაგრამ მე ვერ ავარჩევ, ვინაიდან ერთ-ერთი მებრძოლი არის ჩემი ფავორიტი მებრძოლი. შეიძლება ითქვას, რომ ქართველ მებრძოლებს თუ არ ჩავთვლით დღეს მოქმედ მებრძოლებში, აი ეს არის ყველაზე მეტად ვისაც გულშემატკივრობ და ისი ფანიც ვარ, თუ შეიძლება ასე ითქვას. ბენუა სენდენი, რა თქმა უნდა, სწორედ ბენუა სენდენია ის მებრძოლი, რომელსაც გულშემატკივრობ ძალიან ესე, აი ქართველად ფაქტიურად და ძალიან მინდა რომ მოიგოს მან, რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ მოიგებს, მაგრამ მე არა ვარ დარწმუნებული საღიგონებით ვფიქრობ რომ მოიგოს თუ ვფიქრობ იმიტომ რომ ქვეცნობიერი მეუბნება რომ მინდა რომ მოიგოს და ამიტომ ვფიქრობ. ხო, არ ვიცი, ძალიან მინდა რომ მართლა ესე მოხდეს და იმედიც მაქვს, მაგრამ ნუ არ ვიცი ეს იმედს უბრალოდ ის გულშემატკივრობა მაძლევს თუ საღიგონება კიდევ არ ვიცი რამდენად სწორად გამიგე. თვითონ ფავორიტი არის ბენუა სენდენი, ახლა გეტყვით ამდენად სუყე. საკმაოდ სუპერ ფავორიტია სხვათა შორის სენდენი, თუმცა ჩვენ ვიცით რომ MMA-ში ბუკმეკერების ფავორიტების იმედზე ყოველთვის არ უნდა ვიყოთ. ასე რომ ბენუა სენდენისაც უჩვევ არის ბუკმეკერების იმედზე და თავის მუშტების და თავის გრეპლინგის იმედი კონდეს. მერვე ნომერია ბენუა სენდენი, მე-6 დედ ჰუკერი, ნეჭიბაქს გამარჯვების შემთხვევაში, ნუ მინიმუმ მე-6 ადგილი განაწილებული იქნება ბენუა სენდენის, მაგრამ ნუ სულაც არ გამოვრიცხოთ, შეიძლება კიდევ უფრო წაწიონ წინ და სულაც ტოპ 5-ში შეიყვანონ, თუმცა მოდი შევხედოთ რეიტინგს, რამდენად არის ეს რეალური პრინციპში რეიტინგით მივხვდებით კიდეც სუბუქ წონაში, გეიჯიც არ უკიანი, ხო კი ბატონო, ძალიან დიდი შანსია მინდა გითხრათ, ნახეთ, მე-5 ნომერი გამოიცადეთ ვინ არის? დიდი პიბლეტი. შესაბამისად, რომელიც განადგურდა ბოლო ბრძოლაში და ძალიან დიდი ალბათობით ბენუა სენდენი თუ გაიმარჯვა, ჩემი აზრით, უკეს ხო თავისთავად გადაასწრებს, მაგრამ გადაასწრებს, მე ვფიქრობ, გადაასწრებს პედი პიბლეტსაც, იმიტომ რომ რატომაც გონია, რომ პიბლეტზე უკვე დაინახა და რაც თავად თვითონ დანა ვაიტმა და UFC-მ დაინახა, რომ არის ამ ისემა ის დიდი მეების გაცემა ესე თუ დამიხტარიყო საჩემპიონო მასალა ეს ბრძოლი არ არის და ნუ უნდა შესაბამისად გაწიონ გვერდზე და ნუ როგორც უცებ მოულოდნელად შეაპარეს ესე თქვა ტოპ 5-ში ისევე შეიძლება მარტივად ჩამოაქვეითონ ტოპ 5-დან. აი ეს რაც შეეხება ამ ბრძოლას ხო, აქ ერთი მას გეტყვით რომ ძალიან დიდი შანსია აქვს ჩემი აზრით ადამიანელი გამარჯვების, იმიტომ რომ ორივე ფინიშერი ახლა განსაკუთრებით ბენუა სენდენი რა თქმა უნდა, რომლის მხოლოდ ერთი ბრძოლაა სხვა საკვადად მე მგონი, ხოლმე გატყუებთ. მოდი ჩავხედოთ, მე როგორც მახსოვს ბენუა სენდენისაც მხოლოდ ერთი ბრძოლა აქვს მისული მსაჯებამდე, კი ბატონო 16 გამარჯვება, 100%-იანი ფინიშით, 5 ნოკაუტით 11 გემახჩობელა და მარცხებიდან 3 მარცხი აქვს 2 ნოკაუტი და ერთადერთი საჯების გაწყვეტა. კი ბატონო. ანუ საჯებით გაწყვეტილებით მან წააგო სადებიტო ბრძოლა UFC-ში, თან წააგო შეგახსენებთ
დებიუტი ქონდა ქვემსუბუქ წონაში, თუმცა ზედა წონაში და თავიზე ბევრად დიდი ელიზეო ზალესკი დოს სანტუსთან წააგო გადაწყვეტილებით და საოცარი ბრძოლა იყო მათ შორის და აი ნოკაუტები იმ მძიმე პერიოდში და იწყნია ნოკაუტენებით მარცხი, როდესაც პორიესთან გახსოვთ ალბათ, რაღაცა ვერ მოზომა თავისი ძალები, პორიესთან გაითიშა და შემდეგ ეგრევე როგორც ხშირად ხდება ხოლმე მეორე ბრძოლას მიაყოლა რენატო მოიკანოსთან. ამის შემდეგ თუმცა დაისვენა ონიერ და მოიკანა სწორი დასწრებით და სამ მოგებიან სერიაზეა. ველოდები მე პირადად სენდენისგან მეოთხე გამარჯვებას ველოდები კიდევ ერთხელ ამბობ პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან გულშემატკივრობ ფრანკს და მივადექით თავარ ბრძოლას. თავარი ბრძოლა ალექსანდრ ვოლკანოვსკი, დიეგო ლოპესი. შეგახსენებთ ეს მეორე დაპირისპირება მათ შორის. რა შეიძლება ვთქვა, ძალიან რთულია აქაც პროგნოზის გაკეთება. სხვათა შორის მცირე ფავორიტი არის ჩემპიონი ალექსანდრ ვოლკანოვსკი. არ ვიცი ზუსტად დავეთანხმო თუ არ დავეთანხმო, რა გირჩიოთ ეს არ ვიცი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არა, დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ დიეგო ლოპესი იქნება ბევრად უკეთესი იმაზე, ვიდრე იყო თავად. ნუ ყოველ შემთხვევაში ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ პირველ ბრძოლაში წააგო, მათ შორის პირველ ბრძოლაში იყო ძალიან ცუდი ტაქტიკით გამოსული და ნუ უბრალოდ არ შეიძლება რომ იგივე ტაქტიკით გამოვიდეს. ნუ წარმოუდგინეთ თვითონ რომც ვერ ხდებოდეს რა საშინელი ჯეთი ვარიანტი არ ვერ ხდებოდეს. ისე არ უნდა იჭმოდა. რომც ვერ ხდებოდეს ვიღაცა გუნდში ხო აუცილებლად ვიღაცა არა, ვიღაცეები აუცილებლად, რომ აი დიამეტრალურად განსხვავებული რაღაცები უნდა აკეთოს. ერთი არ ელოდოს უკან, უნდა წავიდეს წინ აუცილებლად. წავიდეს წინ, რასაც არ აკეთებდა და ელოდა დისტანციიდან. აძლევდა ყველაფრის საშუალებას. პირველი ნომერი არ შეიძლება ალექსანდრ ვოლკანოვსკის დაუთმო პირველი ნომერი, ის თუ მას თუ პირველი ნომერი დაუთმე და ის თუ ანუ იგრძნო ტემპი, თავისი ტემპი, იქ უკვე ძალიან რთულია ვოლკანოვსკის გაჩერება ძალიან 5-ვე რაუნდი აი იმ ტემპში გამუშავებ და გემუშავება. და ამის საშუალება არ უნდა მიცე ვოლკანოვსკის. ასახმე კი ვოლკანოვსკის შეუძლია უკანაფეხიდანაც ბრძოლა, მაგრამ მაინც და შეიძლება მოიგოს კიდეც, მაგრამ მაინც ეგჯობია აკეთებია ვოლკანოვსკის და შეუტიო მას და უკან დაახევინო. და რასწორად დიეგო ლოპეს აქვს ამის უნარი ზოგადად. მე არ ვიცი ამდენ დაახევინებს ვოლკანოვსკის უკან, მაგრამ ზოგადად რომ მეტოქეები უკან წენეხში მოაქციო და უკან დაახევინოს და ისე ბრუტალური შეტევებით ასე ვთქვათ, აიძულოს რომ შეჩერდნენ და პირიქით უკან დაიხიონ. ეს ხშირად გაუკეთებია დიეგო ლოპესი. ხშირად კი არა, ზითად ასე იგებდა ხოლმე დიეგო ლოპესი. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ გახსოვს დიეგო ლოპესის ბრძოლა, თავის უკანასკნელი ბრძოლა ჟენ სილვასთან, სადაც კი გაიმარჯვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მატოებაზე დაუბრალდა, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი დონის მებრძოლია დიეგო ლოპესი, მაგრამ იქაც ძალიან არასწორად იბრძოდა მეორე რაუნდში, რაც წაკეთე. პირველ რაუნდში მშვენივრად სწორად იბრძოლა და იმიტომაც იყო, რომ მოიგო პირველი რაუნდი აშკარად, მეორე რაუნდი მიდიოდა ძალიან ცუდად. ყლებოდა გაცვლებში ჟენ სილვასთან რას ვის და ჟენ სილვას გაცვლებში არ ნაყვე მით უმეტეს ლოპესი რო ხარ და პირველ რაუნდში რო აღმოაჩინე რომ მიწაზე შეჭამე ჟენ სილვა, ნუ რატო უნდა აყვე კრივში სილვას არ ვიცი, მაგრამ აყვა საკმაოდ ზიანდებოდა, თუმცა გახსოვთ ალბათ რომ ტრიალში იდაყვი ძალიან დროულად გამოიყენა და ძალიან ეფექტურად გათიშა თავის თანამემამულე ბრაზილიელი რა თქმა უნდა ჟენ სილვას. აქედან გამომდინარე არ ვიცი რამდენად ისე იბრძოლებს როგორც საჭიროა. ჩემი აზრით თუ ისე იბრძოლა როგორც საჭიროა, ჟენ სილვამ რასაც გულისხმობ, აი ეს ძალიან სხვადასხვა მრავალფეროვანი შეტევებით შეუტია ალექსანდრ ვოლკანოვსკის აუცილებლად შეუტიოს. თან და შეუტიოს ერთ სტილში არა. ცვალოს, აურიოს, ხშირად გამოიყენოს თეიქდაუნის მსვლელობებით, ჭიდაობას, ყველაფერი აუთ, კიკები, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა იყოს. უნდა იყოს პირველი ნომერი. მე ვფიქრობ. და აუცილებლად უნდა კონდეს ჭიდაობის მცდელობები მაინც. მე არ ვამბობ, რომ შეიძლება ერთ წააქციოს ახლა ეს შემთხვევაში მარტივად ვოლკანოვსკის ვერ წააქციოს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ცადოს, რაც შეიძლება მეტი იარაღი გამოიყენოს და მეტი აფიქროს ვოლკანოვსკის დაცვაზე. ვოლკანოვსკის ყველაზე კარგად ვოლკანოვსკის გაჩერება გამოდის მაშინ, როცა ის ფიქრობს და მას აფიქრებს დაცვაზე. შეიძლება არც გამოგივიდეს შეტევები, მაგრამ თუ ვისი ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, საქმე ბრძოლაში აღმოჩნდა თავის დაცვა, ეს უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია ვოლკანოვსკის და ბრძოლისას.
ну, არ ვიცი, ამდენად გამოიყენებს დიეგო ლოპეს, ჩემი აზრით, თუ სწორად იბრძოლა დიეგო ლოპესმა, დიეგო ლოპესი ალექსანდრე ვოლკანოვსკის მოგებს. გამოვიდა რომ მაინც თქვი პროგნოზი, მაგრამ ამ პროგნოზი არ ვთქვი, იმიტომ რომ აქვე იმასაც ვამატებ, რომ არ ვიცი ამდენ სწორად გამოიყენებს. შეიძლება იგივე გააკეთოს დიეგო ლოპესმა, რაც პირველ ბრძოლაში აღებდა, მაშინ ცალსახად წააგებს. მიუხედავად იმისა, რომ 1 წლით არის დავერებული ალექსანდრე ვოლკანოვსკი შევახსენებთ. არის 37 წლის და შეიძლება უკვე ზღვარზია, მაგრამ ზღვარზია თუ არ არის ზღვარზე, უბაღლესი კლასი აქვს ვოლკანოვსკის და თუ ასე არასწორად ეჩხუბე მას აუცილებლად დაგჯის. პრინციპში ეს იყო დღეს ძალიან მოკლე ვიდეო გამოგვივიდა. თუ მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები და ვინაიდან მე ბევრ ბრძოლაზე ვერ გავაკეთე ასე ვთქვათ. პროგნოზი კარგი იქნება და სიამოვნებით წავიკითხავდით თქვენს მოსაზრებებს, მომწერეთ კომენტარებში, განსაკუთრებით თქვენი აზრი მაინტერესებს. ბენუა სენ-დენიზე და ძალიან გამიხარდებათ თუ თქვენი აზრიც ძირითადად იქნება ის რომ ბენუა სენ-დენი იგებს. აი ეს იყო დღეისათვის ზეგ იქნება ეს ივენთი შეგახსენეთ არ გამოტოვოთ ივენთი ერთი რას პროგნოზსაც ვაკეთებ იქნება ძალიან ბევრი სანახაობრივი ბრძოლა ჩემი აზრით. აი ამაში მართლა დარწმუნებული ვარ. დაველოდოთ ზეგინდელ დღეს კვირას გამთენიისას 4 საათზე იქნება იწყება პრელიმების ეტანტა სპორტზე 6 საათზე შესაძლოა მეინ კარდი და მელოდებით კვირას და რა თქმა უნდა იყავით ჯანზე. მაგარად